Kutaisi მიწისქვეშა გადასასვლელებზე ვითარება წლების განმავლობაში უცვლელია. Ერთ-ერთი რომელიც ახალგაზრდობის გამზირზე მდებარეობს, ანტისანიტარიის გამო სრულიად უფუნქციოა. Ადგილობრივები ამბობენ, რომ გვირაბში არსებული მდგომარეობის გამო გზის გადაკვეთა ზებრა გადასასვლელზე უწევთ, რაც სიცოცხლისთვის საფრთხის შემცველია. სიპინძურე, რა ვიცი, რამდენი ხანია არ მოქმედებს. კარგი იქნებოდა რომ იყოს. Აღსგებოდეს, გასუფთავდებოდეს. Რა თქმა უნდა, ახლა საშიშროება როგორ არის? Და რა სახლის შეიძლება ჩქარით მოდიოდეს ტრანსპორტით და რაღაცა დაგვიფაროს უფალმას უკვე. Ну ახლა შიგნი მიარჩავდივარ და არ ვიცი, გადავდივარ გადასასვლელზე და მეტი არ ვიცი. არაჩერებს ყველა, ერთი რო აჩერებს, მას მოყვება მეორე არაჩერებს. ამიტომ არის ზებრაზე გადასვლა, საშიში თუ არ გაატარეს უკვე. მიწისქვეშა გადასასვლელი რომ იყოს დასუფთავებული, ისარგებლებდით თუ არა? კი, რატო არ ვისარგებლებ? ახლა სხვაც თუ გადავა, მეც გადავალიქ და ვიქნებ, რატო არ ვისარგებლებ? ახალგაზრდობის გამზირისგან განსხვავებით, ჭავჭავაძისა და ნიკიას ქუჩის კვეთაზე არსებული გადასასვლელი პერიოდულად სუფთავდება და მოქალაქეების ნაწილიც სარგებლობს, თუმცა ანტისანიტარია მაინც არის. ადგილობრივები შესაბამისი სამსახურისგან გვირაბის დასუფთავებას ითხოვს, რათა ფუნქცია საბოლოოდ არ დაკარგოს. შესაბამის სამსახურების მე უნდა სუფთავდებოდეს, ნამდვილად ძალიან მოსახერხებელი აქვს, ძალიან დატვირთული მოძრაობა და ბავშვებისთვის, ვინც სკოლაში მიდის, ჩვენთვისაც, დიდებისთვისაც ძალიან მოსახერხებელი და კარგია, რა თქმა უნდა, უნდა სუფთავდებოდეს. არის თუ არა მეორე მიწისქვეშა გადასასვლელი ქალაქში და ქმნის თუ არა ცენტრალური გზის კვეთა ფეხით გარკვეულ საშიში? რა თქმა უნდა, ქმნის და სხვაგანაც უნდა იყოს საფრთხეს იმისას, რომ ავარია იქნება ან ბავშვები უფრო უსაფრთხოდ გადავლენ, გადმოვლენ, ესე იგი საფრთხეს უქმნის რა თქმა უნდა მოსახლეობას. ფუნქცია რა თქმა უნდა დაკარგული აქვს და ჩემთვის პირადად ძალიან მოსახერხებელია, რომ ვისარგებლო, თუმცა ძალიან მოუწესრიგებელია, აი ძალიან, ამიტომ ხშირად მიწევს, რომ აი დაუშვათ არ გამოვიყენო რა. ჩემი აზრით და დიდი ალბათობით ყველას აზრით, უფრო სასურველი იქნება რა თქმა უნდა, რომ რაც უფრო მეტი მიწისქვეშა გადასასვლელი იქნება, მით უკეთესი იქნება. ყველასთვის, ბავშვებისთვის მით უმეტეს. ხშირად მიწევს ვისარგებლო მიწისქვეშა გადასასვლელთან, რადგან ზებრაზე რა ვიცი ძალიან იოლად არ უთმობენ გზას და ანტისანიტარია არის ალბათ, რა ვიცი. ეხა ჯობი ანუ ძველ იმას მდგომარეობას, რაც ძველად იყო, ანუ არც ისეთი საშინელი სუნი არ არის ამ ეტაპზე, მაგრამ ну უფრო ვისურვებდი რომ უფრო ლამაზი სიტუაცია იყოს და უფრო მოწესრიგებული იყოს და ბავშვებისთვის უსაფრთხო რაც თავარია. იგეგმება თუ არა გვირაბების კეთილმოწყობა და აქვს თუ არა შესაბამის სამსახურს გეგმა? თვით მართველობისგან კითხვებზე პასუხი მრავალგზის მცდელობის მიუხედავად ამ დრომდე ვერ მივიღეთ.